გამარჯობა. მოახლოვდა ეროვნული გამოცდები, ალბათ ღელავ. ლოგიკურიც არის. ამ ვიდეოში მინდა დაგეხმაროთ, მოგცეთ ის პატარა რჩევები, რომელიც დაგეხმარებათ ინგლისური ენის გამოცდაში, კონკრეტულად თემაში მაქსიმალური ქულის ასაღებად. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის, რომ უნდა გავიაზროთ სათაური. კარგად გულდასმით წაიკითხეთ სათაური და ნახეთ რას გეკითხებიან. და შესაბამისად მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყეთ თემის წერა, იმიტომ რომ მაგალითად ჩემი აბიტურიენტები არის შემთხვევები განსაკუთრებით წლის დასაწყისში, როცა თემის წერას ვიწყებთ, ხო, სხვა რამე წერია და სხვა რამეზე წერენ. ეს არ შეიძლება. ან წერენ, მაგრამ ნაწილობრივ პასუხობს, ხო? იქ სათაურსაც ახსენებენ, მაგრამ არგუმენტებად სხვა რაღაცა მოყავთ, რომელიც დავუშვათ ან არ მოდის ერთმანეთთან შეუსაბამოა, ან უბრალოდ იმდენად შაბლონურია, რომ სხვა თემებსაც შეიძლება ერგებოდეს. ამდენად პირველი გავიაზროთ სათაური. მეორე ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ დავიცვათ სიტყვების რაოდენობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 170 სიტყვა. ნუ დაწერთ ძალიან ბევრს, ანუ 170-ზე ბევრს ნუ დაწერთ, იმიტომ რომ ოქროს წესია, რაც მეტ ვწერთ, მით მეტი შეცდომაა და ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ვისწავლოთ, რომ თუნდაც ეს ჩვენი ბევრი ნააზრევი, ძალიან ბევრი იდეა გაგვაჩნდეს, მოვაქციოთ ჩარჩოში, რადგან საერთაშორისო გამოცდებში ამას შეიძლება უარყოფითად იმოქმედოს. ამის შემდეგ მნიშვნელოვანი ასევე რომ ლოგიკურად დაალაგოთ თქვენი ნაშრომი, ხო, სტრუქტურა, ანუ შესავალი მკაფიოდ, სადაც ისაუბრებთ თუ რაზე არის საერთოდ თემა, შემდეგ რა თქმა უნდა ლოგიკურად დაალაგებული არგუმენტები და გამყარებული, ანუ მხოლოდ ის რომ because it is good and because it is bad, აზრი არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე შეიძლება იყოს კარგი და ძალიან ბევრი რამე შეიძლება იყოს ხო ცუდი, არამედ თქვენ უნდა დაასაბუთოთ, აი რატომ არის ეს კონკრეტული დავუშვათ კარგი, ცუდი, სასარგებლო თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? არგუმენტები, რომელიც შეიძლება იყოს თქვენი პირადი გამოცდილება, ცხოვრებისეული პრაქტიკა, რაღაცა დავუშვათ ვიღაცის ნათქვამი, რომელთაც გამყარებთ და უამრავი რაღაცა, მთავარი იყოს გამყარებული ლოგიკურად და სწორად. ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენი ნაშრომი იყოს კარგად ლოგიკურად გადაბმული, ანუ ბმა იყოს, გამოვიყენოთ ლინკერები, ეგრეთ წოდებული კავშირები, ანუ იგრძნობოდეს რომელია პირველი, მეორე, ხო? გადავაბათ ერთმანეთს, აი in addition, furthermore, what is more და ასე შემდეგ და შემდეგ, იმისათვის რომ ლამაზად იკითხებოდეს ნაშრომი და გაგვიწყდეს რა თქმა უნდა ლექსიკა და გრამატიკული სტრუქტურები, ხო? ეს უნდა იყოს დონის შესაბამისი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში არის B1, B1+, შესაბამისი ლექსიკა და რა თქმა უნდა გრამატიკული კონსტრუქციები, რაც თქვენს ნაწერს კიდევ უფრო მეტად მკაფიოს გახდის, როგორც წასაკითხად, ისე აღსაქმელად და ბუნდოვანება არ უნდა იყოს შიგნით, რომ ნეტა ეს რას გულისხმობდა და ნეტა ამას აქ რისი თქმა უნდოდა. მნიშვნელოვანი ნაწილი არის რა თქმა უნდა დასკვნა, სადაც მხოლოდ ვაჯამებთ რაც ზემოთ თქვით და არავითარ შემთხვევაში ახალ არგუმენტს დასკვნაში არ ვამბობთ, რადგან თუ კი სათქმელი გქონდა, იყო არგუმენტებისთვის ადგილი, სადაც ვიტყოდით ამ ყველაფერს. აი ეს პატარა რჩევები, რომელსაც თუ გავითვალისწინებთ და დარჩენილ დროს ხარისხიანად გამოვიყენებთ, შევეცდებით ყოველ შემთხვევაში დაგეხმარებათ ეროვნულ გამოცდაში, ესეში, ინგლისურ ენაში მაქსიმალური ქულის აღებაში. დროებით.